წინასწარ ახალწლო დღეებში ასეულობით პატარა სამტრედიელის გული სიხარულით აავსო სამტრედიის მუნიციპალიტეტის მკვიდრის მამუკა თოდრიას და მისი მეუღლის მაია ქორიძის მიერ გამოგზავნილმა საჩუქრებმა. ჰოლანდიიდან სამტრედიაში საოფისე ავეჯი, ჭურჭელი, საბავშვო ბაღისათვის საჭირო ინვენტარი და სოციალურად დაუცველთათვის განკუთვნილი ჰუმანიტარული ტვირთი დეკემბრის თვეში შემოიტანეს და განსაზღვრულ კონტინგენტზე გადაანაწილეს. მეტად ჰუმანური აქციის ინიციატორები და ორგანიზატორები ახალი წლის დღეებში სამტრედიას თავადაც ესტუმრნენ. ტოლებისა და ნაღის მკვიდრებს ამჟამად ჰოლანდიაში მოღვაწე ცოლქმარ სამტრედიის მუნიციპალიტეტის გამგებელმა და ადგილობრივი ხელისუფლების პირველმა პირებმა უმასპინძლეს, ვალერი ფოცხვერიამ და ყველა იმ პიროვნებამ, რომლებმაც აღნიშნული ტურთი სამტრედიაში ჩამოტანის, დასაწყობებისა და გადანაწილების საქმეში უდიდესი წვლილი შეიტანეს. სამტრედიელების სახელით ქველმოქმედ ქართველებს მადლობა გადასცეს. საორგანიზაციო საკითხების უპრობლემოდ მოგვარებისა და სრული მხარდაჭერისათვის თავმხრივ მადლობა შეკრებილებს მამუკა თოდრიამ და მაია ქორიძემ გადაუხადეს. თქვენთან პირველად ვმუშაოთ, პირადად ძალიან ნასიამოვნებარი იმ ფაქტით, რომ როგორც მოვილაპარაკეთ, ისე გავაკეთეთ ყველაფერი. თავიდან დავამძიმეთ ისე, ხო? ეს კი, ყველაფერი კანონზომიერია რამე თუ ესეა, ეს ზოგი მოწინააღმდეგეა, ზოგი ისა, მაგრამ ეხლა ხო იცით უკვე. სიტყვა საქმე ერთი უნდა იყოს და ესეც ჩვენჩინარულობი სხვათა შორის ქუთაისის მაგალითი არ გვინდოდა რაღაცა და ქუთაისლებთანაც გავიარეთ. კონსულტაცია ქალაქის მერის მოადგილეს დაველაპარაკეთ, აი რა და მათ მათ რაღაცები. ცოტა ბიუროკრატიული რაღაც მომენტები არის, სამწუხაროდ არის ასეთი რაღაცები. ნუ შევეცადეთ, რომ საბაჟოზე არ ყოფილიყო რაღაც პრობლემა. ეთება გაბახიარი, გუში ვიყავი, ცეინი კონდას და რაღაცები საწოლები რო არის ის ესეთი. ნუ არ ვიცი რა მოწონება, რა მადლობა, რა სიხარული გამოიწვია და აი დიდი სიცოცხლე შემოიტანეთ და მოყოლება ჩვენს რაიონში. ყველა სახელით გიხდით მადლობას. ქალბატონის ზაირა მასწავლებელი ზაირა ყაჭიაშვილი ჩემი დედა ბავშვობიდან მეუბნებოდა შვილო უნდა გააკეთო სიკეთე და ალბათ ესეც არის რომ თან განაპირობა ყოველები მაგრამ სამტრედიელი ვარ მიყვარს ჩემი სამტრედია მიყვარს ჩემი ტოლები და ამ ჩემს სიყვარულს ესე გამოხატავ ხო ყველა თავისებურად გამოხატავს თავის სიტყვას თავისი კუთხე მე კიდე ჩემ თავს მეუბნები რომ დაეხმარე იქ სადაც საჭირო არის და ყოველებს განაპირობებს იმას, რომ მე ყოველთვის ვიხედები ჩემი სამშობლოსკენ. დიახ, და ფონდიც დაფუძნდა. ამიდეთ და როგორ ხდება ამ ნივთების მოძიება, ანუ რანაირად ჩამოდის საქართველოსამდე და რატო გადაწყდა ძირითადად მე საბავშვო ბაღებისკენ არის მიმართული. სხვათა შორის 6 წელს, 7 წელს ასაკში გარდამეცვალა მე мама, დენმა მომიკლა. დედაჩემი ჩვენ არაფერს არ გვაკლებდა, პედაგოგი ქალი იყო, ნუ 150 მანეთი ქონდა ხელფასი. ჩემი დაიკო ცოტა 11 იყო დაავადებული, თუ კი რაღაც შემოსავალი იყო, ის ორი კაპიკი მიდიოდა მის ჯანმრთელობაში. არ ვიყავი ახლა განებივრებული მე სათამაშოებით ბავშვობაში. ველოსიპედიც არ მყავდა. ეს იყო ჩემი ოცნება, რომ ყოლოდა ბავშვური ველოსიპედი. ეს, ნუ, დარჩა ოცნება. ამიტომ მე ვიცი რას ნიშნავს სათამაშო ბავშვისთვის. მე ვიცი რას ნიშნავს ბედნიერი ბავშვი. როგორ ხარობენ ისინი და გადავწყვიტე რომ შემეკვნა ისეთი ორგანიზაცია რომელიც უფრო ძირითად აქცენტს გააკეთებდა ბავშვებზე და მე რომ მივიხედე ძალიან დიდი პრობლემები დავინახე მე ამ საბავშვო ბაღების ირგვლივ არისო არავითარი ინვენტარი ყველაფრის ნაკლებობა იყო და ამან განაპირობა რა თქმა უნდა რომ აი დიახ გული საქართველოსათვის ქვია ჩვენ ფონდს იმიტომ რომ ჩემი გული ეკუთვნის საქართველოს და ჩვენი ფონდიც ეკუთვნის საქართველოს მე და მე ვარ პირადად დამარცხებელი და მყავს ჰოლანდიაში ერთი ასეთი პიროვნებები ანეკე და არენდენ ჰუტები საქართველოზე უზუმოდ შეყვარებული ხალხი სხვათა შორის 2008 წლის ომის დროს ისინი მყავდნენ აქ ჩამოყვანილები და ჩვენთან ერთად ქალაქის ქუჩებში ვაჩერებდით მოხუცებს დავდომილებს ჩაუცმელებს და პირადად მივიტანეთ ხალხის გულებამდე ეს ჩვენი ტვირთი. თქვენ საუბრისას აღნიშნეთ, რომ იტყვიან, რომ აი ცოლის მხარემ გადაძალაოთ. მეც გამიჩნდა მსგავსი შეკითხვა. ტოლების ბაღთან დაკავშირებთ, რომ ვისაუბრეთ, იმიტომ რომ გორმაღლის ბაღის უზრუნველყოფა მოხდა, ტოლების ბაღს დავეხმარებით. სხვათაშორის მე წინააღმდეგი ვიყავი, ვიტყვი გულახდილად, გორმაღლის ბაღს ახლა დავხმარებოდი, იმიტომ რომ გამოჩნდა მერის პრესას სამსახურში, ესე იგი ესეთი, რომ ის ბაღი გაიხსნა და ინვენტარი და ყველაფერი, მაგრამ მე მესმის, რომ უნდა გახსნილიყო გაიხსნა და მე შეიძლება ვთქვა სრულფნათ ხო ყოველივე ეს იმან გორმაღლის ბაღმა ჩემთან წერილობითი მოთხოვნა გააკეთა რაც თქვენ ალბათ არ იცით ტოლების ბაღმა ეს ცოტა მოგვიანებით გააკეთა და სხვათა შორის მე ესეთი შეკითხვა დამიშთა იქ ვარ ხო იქ ცხოვრობ იქაური ვარ და
რაღაცნაირად შეიძლება მოეწვინათ ჩემამდე და სხვადასხვა არც კი ვიცოდი თუ ტოლებში ბაღი არსებობდა. არ ვიცოდი ეს. ხო და მე ყველანაირად მე ბატონ მერს დავოვალებთ ხო რომ არ დამიტოვოთ ტოლები, თორე იტყვიან რომ რა არის ესა. მაგრამ ვპირდები ჩემ ტოლებს რომ ერთ-ერთს ყველაზე საუკეთესოს გავაკეთებთ არა მარტო სამტრედიაში მთელ დასავლეთ საქართველოში. ამაზეც მინდოდა ბოლოს, ანუ ეს არის ახლა ამ ეტაპზე პირველი ტვირთი, ანუ გაგძლდება თუ არა ეს თანამშრომლობა და ხელშეწყობებზეც მინდა ვისაუბროთ, თქვენ აღნიშნეთ რომ შეგექმნათ პრობლემები აი საბუთების მოწესრიგებთან, აი სამტრედიის მუნიციპალიტეტთან დაკავშირებით, რამდენად დროულად და სწრაფად მოწესრიგდა ეს? მე არ ვიცი რაოდენ საქართველოს და მერიები კრიტიკ ისათვის მზადარიან, მაგრამ აი ძალიან გავწვალდი მე ფოცხვერიასთან ქუთაისში. გამაწვალეს ეს იგი სისხლი გამითათრეს. და მე ჩვენ საუბარი გქონდა აქ და უთხარი რომ მე ყველანაირად გავაკეთებ იმას რაც მინდა, ოღონდ მენდეთ. დაგვედეკი და ეხლა მე ძალიან დიდი აქტოვანებით მინდა გამოვხატო მთელმა გუნდმა, ბატონმა ვალერიანმა, მის ირგვლივ ხალბატონები ია, იზო, ნანა, ყველანი თქვენ ერთად კარგად გააფეთეთ ამას თავი და მე გამიხარდა ეს, იმიტომ რომ ესე იგი ერთი თქმით ყველაფერი მოგვაგერდა და გაკეთდა და ერთ კვირაში. ეს არის მაგალითი, როგორ შეიძლება პატარა რაიონმა მისცეს მაგალითი ამხელა ქუთაისს. ძალიან გოხთათ. ესე იგი მე გიტყვით გულახთილად, თუ კი რამე წამოვიდა ნებისმიერ ეტვით მე იქ არავითარი ეშელონი არ ამყავს. თუ ვიქნები ჯამრთელა და თუ ვიქნები კარგად, ფაქტურად ერთ ადამიანზეა ყოველივეს დაფუძნებული, გავაკეთებ. ვერ გამაჩერებს ვერავითარი ძალა. ჩვენ გვაქვს ორგანიზაციებთან კავშირი, აი მაგალითად სკოლებთან, მოხუცთა სახლთან მაგალითად და იქეთან ვიღებთ ამ ინვენტარს ჩვეულებრივად და მოგვაქვს მე ვანაწილებთ, ხდება ამის შეგროვება, გვაქვს სპეციალური სათავსო სადაც ამას ვაგროვებთ და მე ვაგზავნით საქართველოში რა თქმა უნდა ამას ჩვენი ფიზიკური ძალები, ჩვენი ხელით, მე, მამუკა და მამუკას ორი ჰოლანდიელი ნაცნობი, ასე ვთქვათ, მეგობარი ახლობელი და ამას ვაკეთებთ, მაგრამ ძირითადად მე და მამუკა რა თქმა უნდა. ეს თქვენ ესე ფიზიკური შრომა რა თქმა უნდა, დიახ. ხო, ქალმოქმედი თოქმარი, როცა ჩამოდიხარ და აი ამ საჩუქრების გამო ძალიან დიცითფოს და მადლერებას იღებთ და რა განცდებ. ეს არის, არ ვიცი, აი ბავშვებს რო უყურებდით ამასენად ჩვენ ვიყავით რომ აი ბაღში რომ მივედით ხო, აი ესე მეგონა რომ ეს უყველა ჩემი შვილი იყო. აი არ ვიცი ჩვენ 10 წელია დაქორწინებული ვართ და რა თქმა უნდა შვილი ნუ ჯერ არ ყავს შვილები და აი თუ რამე სიკეთეს ვაკეთებთ ხო, აი ესეთი ბედნიერებით ვისვსები და აი იმ ბაღში თუნდაც აქვს რო ჩამოვიდა ეს ინვენტარი, მე ხო იმ ბავშვებს არ ვიცი, აი სიკეთით, აი ამ სიკეთით, აი არ ვიცი, აი ესეთი ის მევსება რომ აი ისე ხვდები რომ აი ბედნიერებისგან მეტი არ შემიძლია რა და რავი, ყველა ემიგრანტმა რო ესე მოიქცეს, ესე გააკეთოს, ბედნიერება იქნება რა თქმა უნდა, რომ ქართველ ერს ცოტა შევეხიდოთ და რაღაცა სიკეთე გაუკეთოთ და თითეული მარცვალი ჩავდოთ ამ სიკეთეში.